სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ამინ. დღეს ეკლესია იხსენებს წმინდა მამამთავრებს, იმ ადამიანებს, ვინც შეიძლება ასე ითქვას, ქრისტემდე ემსახურებოდნენ ქრისტეს. ქრისტემდე აჩვენეს უდიდესი მორჩილება ღვთისა და მისი ნებისადმი. და რომლებმაც განსხვავებით აი დღეს ამ იგავში წაკითხული ადამიანებისგან, როგორც კი ისმინეს ღვთის მოწოდება, მაშინვე შეუდგნენ მას ყოველგვარი ეჭვის და უკან მოხედვის გარეშე. მართლაც, როდესაც ამიგავს უსმენ, დღეს ახლა ჩვენი ერულად მოაზროვნე ტვინი რაღაცნაირად შეიძლება ამართლებს კიდევაც სამწუხაროდ იმ ადამიანებს, ვინც უარი თქვა ბატონის მიერ ნადიმზე მიწვევაზე, იმიტომ რომ მიზეზნი მართლაც გასასამართლებლები ჰქონდათ თითქოს მათ. მაგრამ ჩვენ ნახეთ, რომ არც ერთი ამ მიზეზთაგანი არ ამართლებს მათ სინამდვილეში. მაგრამ გავმეორდები, ჩვენი ერული ტვინი მაინც რაღაცნაირად უთანაგრძნობს ამ ადამიანებს, რომ რა უნდა ეკნათ. ასეთ ადამიანებს არ ადიდებს დღეს ეკლესია. იმ ადამიანებს, ვინც რაღაც მიზეზის გამო ღვთისნებაზე, ღვთისნების შესრულებაზე უარს ამბობს. არამედ დღეს ეკლესია ადიდებს იმ ადამიანებს, ვინც უკან მოუხედავად ასრულებდნენ ღვთის სიტყვას. ადიდებდნენ ღმერთს როგორც სიკეთეთა გამო, ისე განსაცდელთა გამო მათ ცხოვრებაში. ასე რომ არ ყოფილიყო, რა თქმა უნდა, მაშინ აბრაამი არასდროს არ დატოვებდა მამის სახლს და ღვთის აღთქმისამებრ არ წავიდოდა იმ აღთქმული მიწის საძიებლად, რომელიც მას არასდროს არ დაუმკვიდრებია. არათუ მას არასდროს არ დაუმკვიდრებია, არამედ მის შვილებს, შვილიშვილებს, შვილთა შვილებს და კიდევ შემდგომ თაობას არ დაუმკვიდრებია. აბრაამისთვის აღთქმული მიწა დაიმკვიდრა მხოლოდ ეგვიპტიდან, უკვე ეგვიპტის მონობიდან გამოხსნილმა თაობამ, თუმცა არც მაგ თაობამ, მათმა შემდგომმა თაობამ. მაგრამ აბრაამი, ისააკი, იაკობი ადიდებდნენ ღმერთს და მადლობდნენ მას, ისე თითქოს მათ ეს აღთქმა უკვე აღსრულებული ჰქონდათ. ვერსად ვერ ნახავთ მინდა წერილში, რომ აბრაამს საყვედური დასწრებდა ღმერთთან. ის ერთგული იყო მისი მცნების და ყველაფერში კიდევ ერთხელ ვიმეორებ ემორჩილებოდა მის ნებას და თუ რამდენი განსაცდელი გამოიარა აბრაამმა თავის ოჯახთან ერთად, ეს უკვე წმინდა წერილში უნდა წავიკითხოთ. მაგრამ ჩვენ რაც დღეს მაგალითად უნდა ავიღოთ ჩვენთვის ამ არა მარტო აბრაამის, რა თქმა უნდა, სხვა წინასწარმეტყველების ხსენებაც არის და ამას ვერ ჩამოვყვებით, ხო? არის ის, რომ უნდა შევეცადოთ ღვთის ნების მორჩილები ვიყოთ, რომლის გარეშეც ადამიანის გადარჩენა ამ ქვეყნიური საცდურების ბადიდან წარმოუდგენელია. თუ ადამიანი იწყებს ფიქრს, მოდით ესე ვთქვათ, ისე რომ ღვთისნება არ შეასრულოს, ასეთი ადამიანი როგორც წესი ყოველთვის თავს იღუპავს ხოლმე. ხოლო ღვთისნების მიმდევარი ადამიანი ყოველთვის მშვიდი არის, რაც არ უნდა დიდი განსაცდელი დაატყდეს მას თავს. ამის ნათელი მაგალითი ასევე ერთი დიდი ძველი აღთქმის დიდი ადამიანი არის იობ მრავალნებური, რომელიც ზუსტად ერთნაირად ადიდებდა
ღმერთს როგორც სიკეთეში, სიმდიდრით, როდესაც ტყდებოდა ის, შვილთა სიმრავლით, როდესაც ტყდებოდა და მაშინაც, როდესაც ეს ყოველივე დაკარგა და საკუთარი ჯანმრთელობაც კი დაკარგა და როდესაც ამ ყველაფერ დაკარგული ის აყროლებული სნეულებისგან ნახევრად გახრწნილი, როდესაც სანაგვეზე იჯდა, იქაც კი ადიდებდა ღმერთს. არ წამოსწენია პირიდან არაფერი ღვთის საგმობი. რატომ? იმიტომ რომ მისთვის ღვთის ნების შესრულება იყო უპირველესი და ის საკუთარ ბედნიერებას სწორედ ღვთის ნების შესრულებაში ხედავდა. ეს თითქოს მიუწვდომელი სათნოება არის ჩვენთვის, როდესაც ამაზე ვფიქრობთ, აი განსაკუთრებით, როდესაც იობის ცხოვრებას ვკითხულობთ, რაღაცნაირად გონებაში გაელის, რომ ესეთი ალბათ არც მანამდე იყო და არც მერე აღარ იქნება და ეს რაღაცა ესეთი მიუწვდომელი სიმაღლეა, რომელსაც ვერავინ ვერ მიაღწევს, მაგრამ ეს ესე არ არის. ეს ესე არ არის, მის მერეც ყოფილან ესეთი ადამიანები და შეიძლება დღესაც არიან ესეთი ადამიანები, ვინც ღმერთს ერთზეც ადიდებს და მეორეზეც. სწორედ ამიტომ აი ამის მაგალითისათვის მე კიდევ ერთხელ მინდა წაგიკითხოთ სკიმულღუნმენ საბას ერთ-ერთი ქადაგება, რომელსაც ასეთი სათაური აქვს, იყავ ნებაშენი და რომელშიც არის მოთხრობილი ერთი უბრალო ბერის ისტორია და თუ როგორ იყო იგი დამორჩილებული ღვთის ნებას და თუ როგორ სიმშვიდეს გვრიდა მას ეს მდგომარეობა. იყავ ნებაშენი, ვინ არის დღეს დაწყნარებული, ვინ არ ღელავს, ვისი გული არ წუხს. დღესდღეობით იშვიათად ნახავ თბილ მხიარულ მზერას. ბავშვებმაც კი, რომლებიც მოღუშული გამომეტყველებით უფროსებს დაემსგავსნენ, თავიანთი მომაჯადოებელი ხიბლი დაკარგეს. მაწვილები ისე ცხოვრობენ, თითქოს ციებს ხელება შეეყარათ. დიდებს ნერვები დაწყვეტაზე აქვთ. მოხუცებსაც მათთვის დამახასიათებელი სიმშვიდე გაუქრათ. ცხოვრებამ ყველას თავისი დაღი დაასვა. ყველა აფორიაქებულია. თუ თქვენ წყალუხვი მდინარის ნაპირას გიცხოვრიათ, გეცოდინებათ, რომ როცა მდინარე ადიდდება და ტალღები ნავის ამობრუნებას სულით არ უნდა დაეცნენ. პირიქით, უფრო მეტად უნდა ეცადონ საშინელ სტიქიას შეებრძოლონ და თავი გადაირჩინონ. დღეს ჩვენი ქრისტიანული და მოქალაქეობრივი მოვალეობა რომ აღვასრულოთ, სულის სიმშვიდე, უშფოთველობაა საჭირო. საჭიროა გულში ღრმად ვირწმუნოთ, რომ ყოვლის შემძლე უფალი ჩვენ უძლურებს არასოდეს მიგვატოვებს. იგი წარმართავს ჩვენს თავის ქმნილებათა ცხოვრებას და მისი ნების გარეშე, როგორც თავად ამბობს, ჩვენი თავიდან თმის ერთი ღერიც არ ჩამოვარდება. თავნი თვისნი და ყოველი ცხოვრება ჩვენი ქრისტესა, ღმერთსა ჩვენსა შევედროთ. ამ ღაღადის ხშირად ვისმენთ ღვთისმსახურებისას. და მან ჩვენს გულამდეც მიაღწიოს, ღრმად დაიმარხოს და თავისი გულწრფელი გამოძახილიც პოვოს. იყავ ნებაშენი, საუფლო ლოცვის სიტყვებია და აი ამ სიტყვებმა მზის თბილი ალერსიანი სხივების მსგავსად ჩვენი არსება გაათბოს, სული დაუამოს, სიმშვიდე და უშფოთველობა მოჰფინოს, რათა ადამიანი მშვიდად შეხვდეს ცხოვრების უსიამოვნებასა თუ სიხარულს. თავისი მოწოდებისა და მდგომარეობის შესაბამისად მეტი შემართებით იღვაწოს. საკუთარი თავი ღმერთს მიანდო, მისი თბილი, სიყვარულით აღსავსე მფარველობის ქვეშ იყო. სწორედ ეს არის ბედნიერი ცხოვრების წინაპირობა. მინდა ერთი ბერის ამბავი მოგითხროთ, რომელმაც თავისი ნება უფლის ნებას სრულად დაუმორჩილა და დიდი სულიერი სიმშვიდით ტკბებოდა. ღვთისაგან კურნების ნიჭიც მიიღო. ბევრი ავადმყოფი მისი ტანსაცმლის შეხებითაც იკურნებოდა. მას ყველგან პატივს სცემდნენ. მონასტრის წევრებს კი თავიანთი ძმის მდგომარეობა უყვირდათ, რადგანაც იგი რაიმე განსაკუთრებული ასკეტური ღვაწლით არ გამოირჩეოდა. მარხვას მკაცრად არ ინახავდა, თავს დიდად არ იტვირთავდა, თითქოს განსაკუთრებულს არაფერს აკეთებდა, სხვებივით ცხოვრობდა. მხოლოდ ერთ რამეს ყოველთვის იცავდა, რაც არ უნდა მოსვლოდა, ყოველთვის უდრტვინველად მიიღებდა და ღმერთს მადლობას სწირავდა.
ერთხელ, როდესაც ბერი თავისი მადლით ავადმყოფს კურნავდა, მასთან მონასტრის წინამძღვარი მივიდა და ჰკითხა, თუ რა იყო იმის მიზეზი, რომ მასთან მისული ავადმყოფები იკურნებოდნენ. თავადაც მიკვირს, რომ შემიძლია მათ ჯანმრთელობა დაუბრუნო, უპასუხა ბერმა. მრცხვენია, რომ ჩემს სამოს განკურნების ძალა აქვს. რადგანაც არც მარხვით და არც სხვა მონაზნური ღვაწლით ღვთისაგან ეს ნიჭი არ დამიმსახურებია. ეს მართლაც ასეა, თქვა წინამძღვარმა. ჩვენ ვხედავთ, რომ ჩვეულებრივი ადამიანი ხარ და სხვებისგან არაფრით არ გამოირჩევ. წინამძღვარმა გადაწყვიტა, რომ ნამდვილი მიზეზი აუცილებლად გაეგო. იგი ბერს დიდხანს ესაუბრა, ცდილობდა მისი დადებითი თვისებები დაენახა და მისი გული საიდუმლოს ჩასწვდომოდა. წინამძღვრის კითხვებზე მადლმოსილმა ბერმა უპასუხა. ღვთის ერთი წყალობა მახსენდება. მე ჩემს ნებას ყოველთვის ღვთის ნებასთან ვათანხმებ. გულში არასდროს არ გავივლებ იმას, რაც ღვთის ნებას ეწინააღმდეგება. არასდროს არ მეშინია იმ განსაცდელების, რომელთაც შეუძლია სულიერად შემძრას. სხვებთან არასოდეს არაფერზე დამიჩივლია. დარდები არ მიჩვენებია. ბედნიერი შემთხვევებითაც განსაკუთრებით სხვა დღეებისაგან განსხვავებით არ მიმხიარულია. რასაც ღმერთი მაძლევს, ყველაფერს ერთნაირად ვიღებ, სასიხარულოსაც და უსიამოვნოსაც. ღმერთს არ ვევედრები, რომ ყველაფერი ჩემი სურვილების მიხედვით იყოს. მინდა რომ ყოველივე მისი ნებით მოხდეს. ასე რომ მე განსაკუთრებულად არაფერი მააგებს, არც რამე შემაძრწუნებს. თავს ბედნიერად მხოლოდ იმიტომ ვგრძნობ, რომ ყველაფერი ღვთის ნებით ხდება. ამიტომაც ჩემს ლოცვებში ღმერთს მხოლოდ ერთ რამეს ვთხოვ და მისი ნება აღსრულდეს, ისე იყოს, როგორც მას სურს. წინამძღვარს ბერის სიტყვები ძალიან გაუკვირდა და მას კითხა, ჩემო ძმაო, რას გრძნობდი? გუშინ როცა მონასტერში ხანძარი იყო, ნუ თუ არ შეწუხდიო, როდესაც ბოროტმა კაცმა ხორბლით სავსე ბეღელი დაწვა. არ დაგიმალავ, მამაო, უპასუხა ბერმა. ამ დანაკარგმა სულ ცირედითაც არ დამამწუხრა, რადგან ერთი რამ ჩვევია, განსაცდელისთვისაც და სიხარულისთვისაც ღმერთს მადლობას ვწირავ. ერთსაც და მეორესაც მშვიდად ვიღებ და მჯერა, რომ ღვთის ნებით ყველაფერი ჩვენი სული სასიკეთოდ ხდება. ამიტომაც არ ვზრუნავ და არ ვფიქრობ, ბევრი პური გვექნება თუ ცოტა. მტკიცედ მწამს ღმერთს შეუძლია ყოველი ჩვენგანი ერთი ნატეხით ისევე დაგვაპუროს, როგორც მთლიანი პური. ამგვარად მე მშვიდად უშფოთველად ვატარებ ჩემს ცხოვრებას. გაოცებული წინამძღვარი ბერს კიდევ დიდხანს ესაუბრა. ცდილობდა უფრო კარგად გაეგო მისი აზრები, შეხედულებები, სულიერი განწყობა. თავმდაბალმა ბერმა წინამძღვარს ბევრი რამ უთხრა. სხვათა შორის ერთი რამეც აღნიშნა. მე ღმერთს ყოველდღიურად თავს ვავედრე. ამით ისეთ მორჩილებას მივაღწიე, რომ წინასწარ რომც ვიცოდე, ღმერთი ქვესკნელში გამგზავნის. ამის საწინააღმდეგოც არაფერი მექნება. იმასაც ვიტყვი, ერთი მამაო ჩვენოს თქმით, რომ შემეძლოს ღვთის გადაწყვეტილების შეცვლა, ამის გაკეთებას ვერც კი გავბედავდი. უფლისადმი უფრო მხურვალედ ვილოცებდი, რათა ისე ყოფილიყო, როგორც მას სურდა და მოეცა მადლი, რომელიც სამარადისოდ გამაძლიერებდა. იღუმენი დიდხანს დუმდა, შემდეგ კი ბერს უთხრა, წადი ჩემო საყვარელო ძმაო, წადი, რაც მითხარი, ისე შეასრულე, შენ სხვა ზეცა გიპოვია. გახსოვდეს, რომ ასეთი მადლი ღვთისაგან ცოტა ვინმეს თუ ეძლევა. ცოტა თუ მოიძებნება ისეთი ადამიანი, ვისაც ვერავინ აღაშფოთებს, ვერავინ შეურაცხყოფს. მას ცხოვრებაში მტკიცე შეუვალი ზღუდე იცავს, ვინც ღვთის ნებას სრულად ეთანხმება. ყველაფერს, რაც მის თავს ხდება, ღვთისაგან ბოძებულად აღიქვამს და იყოს ნება ღვთისა. ამინ. აი მართლაც საოცარი ისტორია ჩვენნაირი ადამიანისა. თუმცა იობიც ჩვენნაირი ხორცით მოსილი ადამიანი იყო, მაგრამ რაღაცნაირად ესეთი
მიდგომა გვაქვს ჩვენ რომ ბიბლიაში თუ წერია ადამიანი ის რაღაცნაირად სხვანაირი გონია ან წმინდა წერილში. თუმცა ესე არ არის, იცით ჩვენაირი ადამიანები არიან, ჩვენაირი ხორცით და სისხლით მოსილები. საოცარი მორჩილება არანაკლები ვიდრე იობისა ღვთისნებისადმი. ნახეთ, ეს ადამიანი მზად იყო ჯოჯოხეთშიც წასულიყო თუ ღმერთს ასე მოუნდებოდა. ამას რომ კითხულობდი, გამახსენდა პავლე მოციქული, რომელიც ასევე მზად იყო ჯოჯოხეთში წასულიყო, ოღონდ ის სხვა მიზეზით, რომ მისი ესე ვთქვათ მონათესავე ერი ეცხონებინა ღმერთს. ეს არის დამახასიათებელი თვისება ღვთისმორჩილი ადამიანებისა. მათ ღვთისნების აღსრულება იმდენად უნდათ, რომ საკუთარი თავი აბსოლუტურად დავიწყდნენ. აბსოლუტურად, საერთოდ არ ახსოვთ საკუთარი თავი. აი ეს არის მათი გამოსარჩევი თვისება, რომელიც სამწუხაროდ თანამედროვე ქრისტიანებს პრაქტიკულად არ გაგვაჩნია. ჩვენ უნდა ვაღიაროთ, რომ უმეტესწილად საკუთარი თავის გარშემო ვტრიალებთ. უმეტესწილად. თუ ადამიანმა აი დააკვირდით კარგ ადამიანს ვის უწოდებთ, აი მეოჯახე თუ არის და ოჯახისთვის თავგადადებული ადამიანი თუ აი ეს ისეთი საოცარი რაღაცა გონია ხოლმე. აი და გულწრფელად ვაღიარო თუ ესე არა. თუ აი გამოვყოფთ და ყველგან ვამბობთ, რომ აი შვილები უყვარ, შვილებისთვის ყველაფერს აკეთებს. ამას ისე გამოვყოფთ ხოლმე თითქოს ეხლა ამა რაღაცა ისეც აკეთებ, რატომ? იმიტომ რომ ესეც კი უნებრივი რამ, რაც ცხოველისთვისაც დამახასიათებელია, საკუთარი შვილისთვის უნდა სიცოცხლე გასწიროს, ხო? ესეც კი იმდენად გაუწყობდა ჩვენთვის, რომ ესეც კი უკვე გამოსაყოფი თვისებაა. აი მაცხოვარი რომ ამბობს, ხო, იმაში რომ თუ კეთილს უყოფო მარტო იმათ, ვინც კეთილს გიყოფენ, ანუ მარტო შენ ნათესავებზე, შვილებზე, ოჯახზე თუ რას აკეთებ განსაკუთრებულსო. ხანდახან დაფიქრდები ხოლმე კაცი როგორ არ ვაკეთებ. ეს ყველასთვის დამახასიათებელია მაცხოვარი გვეუბნება, მაგრამ მოდით ახლა დავფიქრდეთ, აი თანამედროვე ქრისტიანებისთვის. ეს ესე იოლია, როგორც მაცხოვარი ამბობს, რომ ეს წარმართებისთვისაც დამახასიათებელია და ამის განსაკუთრებულს არ აკეთებ. ესე ვფიქრობთ, თუ პირიქით, თუ ოჯახში რაღაცას მოვიტანთ და ჩვენ ოდნავ რამეს მოვიკლებთ, მე ყველასგან მადლიერებას ველოდებით ოჯახში. ოჯახში კი რა ყველამ უნდა დაინახოს, ყველამ უნდა აღნიშნოს, რომ აი რა გავაკეთეთ, შვილს მაგიდაზე საჭმელი დაუდეთ, დიტუ რა გაგვიკეთებია. ესე არა ვართ? ვართ. ეს არის უბედურება თანამედროვე ადამიანის. ეშმაკმა მოახერხა ეს, რომ ისე აღგზარდა, რომ ადამიანი მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი თავის გარშემო ტრიალებს, საკუთარი კეთილდღეობის გარშემო ტრიალებს. მერთმა შეგვაძლებინოს, რომ აი ეს მანკიერება, რაც ჩვენში ძალუმად არის, ღვთისნების მორჩილებით ნელ-ნელა დავძლიოთ. აი მაგალითად მივიღოთ აი ამ ბერის ცხოვრება. ნახეთ რას ამბობს, როგორი სიმშვიდით ტკბება. არაფერი მას არ ადარდებს. ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ინდიფერენტულია ეს კაცი. არა, ბედნიერია, იმიტომ რომ ყველაფერი ღვთისნებაა. ნახეთ რა სიღრმისეულად იცის წმინდა წერილი, ხო? ყველა, ანუ პრაქტიკულად ცხოვრებაში ატარებს წმინდა წერილს. იღუმენი ეკითხება, როგორ ვეღელი რო დაგვიწვა ბოროტმა კაცმა, ამაზე არ შეწუხდი? ეუბნება არა. რატო შევწუხდე? იმიტომ რომ მე ვიცი, რომ ღვთისნების გარეშე არ ჩამოვარდება თმის ღერიც კი კაცის თავიდან. და ისიც ვიცი, რომ ღმერთისთვის არაფერი არ არის, რომ ერთი ნატეხი პურით გამოვყვებოს ყველა ჩვენთაგან, იმიტომ რომ გაუკეთებია ეს. ათასები დაუპურებია, ხო? 5 პურით. ათასები. ისე რომ ამოკვების შემდგომ იმაზე მეტი დარჩენილა, ვიდრე საწყისში ყოფილა. აი ეს ბერი, როდესაც წმინდა წერილს კითხულობდა და თუნდაც ამ სიტყვებს კითხულობდა წმინდა წერილიდან, მისთვის ეს სიტყვები
გარეთ არ დარჩენილა, სადღაც ვიღაცისთვის საკითხულად არ დარჩენილა. ამ ბერმა შეძლო რომ აი ეს დაიჯერა და თავის ცხოვრებაში გაატარა. და იმიტომაც როდესაც ის ბეღელი დაიწვა, ის დარწმუნებული იყო რომ ამაში არაფერი პრობლემა არ არის. იმიტომ რომ რა ღვთისთვის ახლა რამე შეუძლებელია ღვთისთვის. არაფერი, ასე ფიქრობდა ეს ბერი. და იმიტომაც უდრტვინელად ხვდებოდა ყველაფერს. ჩვენ კი სამწუხაროდ ესე არა. ეს მოგმადლოს ღმერთმა, ეს მიღწევადია. რა თქმა უნდა, რაღაც დონეზე თითოეული ჩვენთაგანისთვის. ათლათ ასეთ შეიძლება ვერ მივახციოთ ჩვენ. ძალიან დაშორებულები ვართ ამისგან, მაგრამ რაღაცა მსგავს შეიძლება ადამიანმა მიაღწიოს და რამდენადაც ამას მიაღწევს ადამიანი, მისი ცხოვრება იმდენად უფრო დამშვიდდება. რა კარგად დაიწყო, ხო? მამასაბამ თავისის რო ადამიანებმა სახე დაკარგეს. ახეთ სანამ გადავიდო და ამის მიზეზზე მანამდე დაგვანახა თანამედროვეობა. ეს თანამედროვეობა რაც იქ აღწერილია ჩვენზე საკმაოდ წინ იყვნენ. ეხლა ხო წარმოგიდგენიათ რა საუბართ. მართლა ესე არ არის? ყველას თავის სახე აქვს დაკარგული. გვაქვს დაკარგული. ეს სწორედ იმიტომ არის რომ ადამიანი სულ უფრო ნაკლებად ემორჩილება ღვთისნებას და სულ უფრო მეტად ცდილობს საკუთარი აზრებით, საკუთარი ჭკუით იცხოვროს ამ ქვეყანაზე. და ეს სიგიჟეც სწორედ აქედან მოდის. იმიტომ რომ მარტო დარჩენილი ადამიანი ის ზრუნველობის გარეშე ექცევა უკვე მეორე ძალის ქვეშ, რომელიც მის თავისუფალ ნებას, მის თავისუფლებას არ ადაგდებს და იმონებს მას პირდაპირ და აკეთებინებს ყველა სისულელეს, რაც კი შეიძლება ამ ქვეყანაზე ადამიანმა მოიგონოს და ყველაფერს იმისათვის, რომ საკუთარი თავი გაინადგუროს. ამის მომსწრენი ხშირად ყოფილვართ, ისტორიაშიც ხშირად ამოგვიკითხავს, როგორ ინადგურებს ადამიანი საკუთარ თავს, კერძო ერთი აღებული ადამიანი თუ ერები როგორ ინადგურებენ საკუთარ თავს ღვთის გარეშე დარჩენილი. ღმერთმა გვაშოროს თითოეულ ჩვენთაგანს ეს და ერს ერთად აღებულს ღმერთმა დაგვიფაროს, მოგცეს ძალა რომ მისი ნების ერთგულები ვიყოთ და მისი დაძახილი როდესაც იქნება თითოეული ჩვენთაგანის ცხოვრებაში არ მოგვეყვანოს 1000 მიზეზი იმისათვის რატომ არ უნდა მოусმინოთ მას. არ მოგვეყვანოს. აი როდესაც ცხოვრებაში რაღაცა შეეცადეთ ეს მაინც გააკეთოთ. როდესაც იცით ღვთისნება რა არის, რაც არ უნდა ლოგიკურად ჩანდეს მეორე მხარეს რაღაცა გადაწყვეტილება, არასდროს არ მიიღოთ ის გადაწყვეტილება. აი ეს მაინც შეგვიძლია. აი როდესაც აშკარად ვიცით რომ რაღაცა არის ღვთისნება, იმას ნუ გადაუხვევთ, იმიტომ რომ აი სხვანაირად ვერ წარმოგვიდგენ. თუ ამას შევძლებთ, მეორე ნაბიჯს უკვე ღმერთი გადაგვადგმევნებს. მერე მესამე მოყვება ამას, მეოთხე მოყვება მისი წყალობით და ნელ-ნელა შეიძლება მივახციოთ ისეთ მშვიდ მდგომარეობას, როგორში დღეს აი მოთხრობილი ბერი იყო. ერთმა დაგლოცო და